საქართველოს შეერაღებულმა ძალებმა, რომლებიც ბოლო 10 დღის განმავლობაში თელავშის სტიქიის ზონაში იმყოფებოდნენ, ქვეყნის უმაღლესი მთავარსარდლის ბრძანებით თელავი დატოვეს და დისლოკაციის ადგილს დაუბრუნდნენ. დღეს მიხეილ სააკაშვილმა საქართველოს შეერაღებულ ძალებსა და შინაგან საქმე და სამრისრო სამაშველო სამსახურებს კახეთის სტიქიის შედეგების აღმოფრვაში მონაწილეობისთვის მადლობა გადაუხადა. Თქვენ შემოხვედით აქ პირველები და პირველები გადიხართ აქედან. Მაგრამ გადის ჯარის ფორმიანი ადამიანი და დღესაც მე თქვენსავით ფორმა ჩავიცვი, როგორც ღირს ნიშნა დიდი პატივისცემესა თქვენ მიმართ. Მაგრამ ფორმიან ადამიანებს, სამხედრო ფორმიან ადამიანებს მოყვებიან სხვა ფორმიანი ადამიანები, აი ეს ხალხი ვინც არის დღეს შენობებზე. ისინი აქედან არ გავლენ არასოდეს. Რამდესაც ავაშენებთ, კიდე მეტი გვექნება ასაშენებელი. Როგორც ქვეითი ბრიგადები, ასევე საინჟინრო ბრიგადა, სამშენებლო ბრიგადა ჩართული იყო რეზერვით და სრული ტექნიკა, რაც გააჩნია ტევანდელ შეერაღებულ ძალებს, ებულობდა მონაწილეობას კახეთში სტიქიის შედეგების აღმოსაფხვრელად.